Ciknierebe, es is fundamenturi samshenablo masalaa, romelsats rtuli problemebis gadajra da sazogadoobashi ganatlebis doni samagleba sheuzlia. Shedegat is globalurad ekonomikuri ganvitarebistvis mnishnolovani khelshemtsqobi faktoria. Tumtsa raoden gasaotsarits unda iqos dadgenilia, rom soplio mashtabit titmis 800 millioni zrdasruli ciknierebis sabazisso unarebs artflops, rats imas nishnavs, rom es seriozuli problema globalurad ekonomikis shepherkhvas uzvs. Magalitad, Amerikis Shertebul Shtatebshi tsigniyerebis dabali donis mkone khalkhi 16 nakhvarjer upro khshirat iqebs mtavrobisgan finansur dakhmarebas, radgan aseti mokhalakheebi kveqanashi ert-erti qvelaze dabali anasxaurobis mkone jgupad miichneba. Isini kvirashi 300 amerikul dollarze naklebs iqeben. Dadastorebulia rom bolo 2 saukunis ganmavlobashi globaluri tsigniyerebis done stabilurad gaizarda. Sher kidev 1800 tsels msoplio mosakhleobis mkholod 12% sheezlo tsera kitva. Uakhlesi monatsemebis mikhedvit ki მაჩვენებელი მკვეთრად შეცვლილია და დღეს სოფლიო მოსახლეობის მხოლოდ 13.8%-ია წერაკითხვის უცოდინარი. თუმცა იმის მიუხედავად, რომ პროგრესი ციგნიერების ზრდის მხრივ თვალსაჩინოა, ბოლო პერიოდში ეს პროცესი შეფერხებულია. წერაკითხვის შესწავლა ყველაზე მარტივი და ნაყოფიერი ახალგაზრდა ასაკშია და ეს არის უნარი, რომელიც ძალიან იშვიათად თითქმის არასოდეს ტოვებს ადამიანს. თუმცა სოფლიოს რიგ ქვეყნებში არიან მოქალაქეები, რომლებსაც ამ უნარების დაუფლების შესაძლებლობა შედარებით გვიანა შეიძლებათ და შედეგებიც დიდად დამაკმაყოფილებელი არ არის. ახლა გრაფიკაზე მსოფლიო რუკა ჩანს, სადაც მოცემულია ორი მაჩვენებელი 65 წელზე უფროსი ასაკის და 15-დან 24 წლამდე მოსახლეობის ციგნიერების მაჩვენებლები. შედეგად განსხვავება ორივე ასაკობრივ ჯგუფს შორის თვალსაჩინოა. მაგალითად, ალჟირში 15-24 ასაკობრივ ჯგუფში ციგნიერების მაჩვენებელი 92% შეადგენს, ძველ თაობაში კი 16%. ირანში 15-24 ასაკობრივი ჯგუფის 89% წერაკითხვის მცოდნეა, ხოლო ძველი თაობის მხოლოდ 29% შეუძლია იგივე. ომანში ახალგაზრდების 98% წერაკითხვის მცოდნეა, 65 პლუს ასაკობრივ ჯგუფში კი ეს მაჩვენებელი მხოლოდ 23% შეადგენს. საუდის არაბეთში ეს მაჩვენებლები შესაბამისად 98% და 26%-ია, ხოლო ერიტრეაში 90% და 18%. ამ მაჩვენებლების მიხედვით, საერთო წიგნიერების თვალსაზრისით ჩამოთვლილ ქვეყნებში არსებობს ლოგიკური მოლოდინი, რომ ციგნიერების დონე დრო და დრო უფრო და უფრო გაუმჯობესდება. რამდენადაც განათლების სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ ახალგაზრდა თაობები ადრეულ ასაკში დაეუფლონ ციგნიერების ელემენტარულ უნარჩვევებს. თუმცა მსოფლიოში არსებობს ადგილები, სადაც საგანმანათლებლო სისტემებში რიგი გარღვევები გვხვდება და ციგნიერების დონეც შესაბამისად რეგრესულია. ამ მასშტაბური პრობლემის მოსაგვარებლად კი გლობალურად საგანმანათლებლო მიმართულებით მომუშავე ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიურობს, რადგან რამდენადაც ციგნიერების დონე მოიმატებს, მსოფლიო ეკონომიკური თვალსაზრისით მეტ შესაძლებლობას შეიძენს.